ხები რო გტკივა. ბოდიშით ფართორში. ვერ დაგემშვიდობეთ. აუ, ფეხები. ვაიმე. ცოტა დავმანელოთ სწრაფია ძალიან. სადა ხარ აბა? მე 91 იმაზე. ბიჭო, უკვე სამი დღე გავიდა, მაინც გტკივა, ჰა? კი, თან უფრო ძალიან. აი. ბიჭო. მე მგონი ხვალ უნდა მორჩეს. მაინცა. დამუთხრათ. წავე. ბიჭო, შენ ვერ იმუშავე ფეხი? მე ქიმს გავესიიდე. შეიძლება შენ მანქანა უღალ წამიყვანო? ჩემი? აა. ან ხო შენი წამოიყვანო. ბიჭო, შენ წაიყვა იქიდან, მე მაგის მანქანას წამოვიყვან. ბიჭო. ერთი დღე გავიდა. ჩემი ფეხები უფრო კარგად გახდა. ახალი ვითა ვარ. ია, ერთი. მაინც აბა. ბიჭო. რა კაია რომ ისევ მუშაობ. ალო? დიახ, ხო. არა რა მანქანა ბიჭო. არა, არა მყავს. არ იცი შენ არ გამიფუტდა ძმა. წამოწაგიყვანო მანქანა წამოიყვანო. კაი, აბა მიდი ერთი. არა ცალია მივდივარ სხვაგან. წა მანქანა რა ჩემი. წამოყვე. ბიჭო, გავიგე რომ ვიღაცამ გაყიდა ჩემი მანქანა. არა, გასაკეთებელში წავიყვანე. აბა წამონახე, ვიღაცამ თქვა რომ გაყიდა ჩემ პოლიცია. წამო არ გაჩი შენთან დავჯდები. წამო აბა. წადი, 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 წინ გარაჟი დაგავიწყდა? არ გინდა მე დავკეტავ. ჩემი გასაღებით. მოკლე გზა არის ბიჭო. დაიკეტა. აბა შიგნით შედი. ხო ვთქვი გაყიდეს არ არის. ეხლა გვეჩხუბებ. უთხარ ბოსი მოდის მოდის. წავე. აქ არავინ არ მუშაობს. მუშაობს. არავინ არაა და. კი. მეტი რომ სხვაგან. რანაირად სხვაგან ეხ სხვა სულ 6-ზე მოდის და ეხლა 7-ია საათი. ეხლა აქ არის შემოხვიდეთ დაულაპარაკები აქ არის. იქ ტუალეტია. ხო და დღეს ერთი ვარ. შენ გაყიდე მანქანა? ხო მერე. ბიჭო რატო გაუყიდე? ე პოლიციელო. ვიპოვე ვინც გაყიდა შენი მანქანა. კაი, არ გინდა გაყიდა, წავალ და ახალს ვიყიდი რა. კაი, წამო და მე წამოვყვან რომ აღარ გაფუთდეს. აჰა, კარგი, წავალ. წავედით. წამო სად? მე გეტყვი სად უნდა იარო. მიდი. თხილად, წინ წადი და მერე სკოლისკენ. აი აქაა, შენ შეგიძლია მიაჩერო აქ სკოლასთან, მივიდე ერთი. მოვედი. იყიდება მანქანა. გამარჯობა. აქ იყიდება მანქანა რომელი მანქანა არის? ეს. ვაიმე. ეს. მაინც აბა შევხედო ერთი. აუდი? აუდია. რამდენი ღირს? მეტი 10000. 10? ია ფია. ბიჭო, ჰა ფული შენ აიღე შენ. გინდა ის მოვცეთ? ისა ფასდაკლება. ფასდაკლება. არა, არა, არ გინდათ. არა. დაიჭით თქვენი 10,000, არ მინდა, არა, არ მინდა. 5000 მომიცით ფასდაკლება. აიღეთ, აი. ახლა აქ ადევს. აიღეთ. ხო. კაი, მადლობა. წავედი. წავედით სახლში. გაჩე ძმაო. აი იქ მივაჩერე. აი იქ გავაჩერებ, რა ქვია. საბავშვო ბაღთან. ბავშვი უნდა აიღო? არა, გავაჩერო მანქანა. წამო წაგიყვანო მე ჩემთან რომ არ გაგიფუჭებდეს. არა, ნეწე, ვიცი. არა, წამო, წამო. არ გინდა. არ მინდა, არ მინდა. გამანებეთ. არ მინდა წავიყვან მე. მაშინ ავიდე მაშინ. მე წავწევ რაღაცაზე. ფენა. ბიჭო, წავიდე. ჩადი რა. ვაიმე. ახი რა. ვაიმე. გვერდზე, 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 ვაი, ვაი. ბიჭო, აქ ჩემი კაი ხარ. წავიყვანო. ვაიმე, აუ რა ნელა დადის. ოღონდ ვიღაც ადამიანი შემოიპარა. ხო. დავაყენე. ჩემთან რატომ ხარ ეს? და დავკეტო მალე შემოდი. ხო, ჩემი მატყები. რა სჭირს? გარაჟი. არ ვიცი, აღარ მიდის მანქანა. ადამიანია. ეხლა განვაძრევ. ჰოპა! ბიჭო, მანქანა. სად არის? ეზოში გადმოდით რა, ეზოში მოდით რა. ეზოში მოდით რა, ჩემ მანქანას რა სჭირს? რა კაი აღარ მალე. წაიყვანე გაკეთებაში მალე. ბიჭო, არც მიდის მანქანა. 10 ამიკა, გატმო! აუ, რა ხდება ძმა შენ მანქანას რა სჭირს ხა? გაიცი? მალე მოკალ ქურდია. ჩემი კაი, გაბეთქდა. კაი, და წამო წაგიყვანო რა მაშ. არაფერი არ მჭირს, ბიჭო. კაი. წამო მაშ. ქურდი. ფული მოპარა. ასე დასრულდა ჩვენი ფართ სამი პოლიციელებზე. ბოდიშით მეოთხე რო ვერ გადავიღეთ, იმიტომ რომ ჩემი ძმაკაცი წავიდა და სხვაგან მიდის. სხვაგან მიდის და ეხა ვერ გველაპარაკება. ბოდიშით ნახვამდის.